მოგესალმებით, ეს არის გადაცემა კრიპტო ბაზარი, ყოველ ორ შაბათს, ოთხ შაბათს და პარასკევს 12 საათსა. არა და ცოტა მერე გირჩი TV-ს ეთერში გავდივარ ჩვენ, ასევე შეგრილიათ Facebook-ზე მოძებნოთ კრიპტო ბაზარი, YouTube-ზე მოძებნოთ კრიპტო ბაზარი და იქიდანაც გვიყუროთ live-ში. ჩვენ განვიხილავთ ხოლმე კრიპტო სიახლეებს, გვყავს ხოლმე საინტერესო სტუმრები და ასევე ვაკეთებთ ანალიზ თუ რა ტენდენციებია საქართველოს ფარგლებს გარეთ კრიპტო ინდუსტრიაში. მოკლედ გადაცემის პირველ ნაწილში განვიხილავ სიახლეებს, გადაცემის მეორე ნაწილში ტექნიკურად შევხედავთ ბაზარს, ჩარტებს განვიხილავთ და მესამე ნაწილში შევეცდები რომ თქვენ შეკითხვებს უპასუხოთ. ეხა რაც შეეხება გადაცემის პირველ ნაწილს და დავიწყოთ სიახლით, რომელზეც პრინციპში პირდაპირ არ გვქონდა საუბარი, თუმცა აღმოჩნდა რომ იმ პერიოდში რა პერიოდზეც საუბრობდი ამ გადაცემაზე ამ საკითხთან მიმართებაში, ეს იყო გახსოვთ ალბათ სიმბარათების შეცვლა, ანუ როგორ რაღაც ხდება. თქვენ ხართ დარეგისტრირებული ბირჟაზე და აუთენტიფიკაცია გაქვთ სიტყვაზე გავლილი მობილურის ნომრით, ვიღაც ადამიანი თქვენს მაგივრად რეკავს ოპერატორთან, თქვენი მობილურის ქსელის ოპერატორთან, პროვაიდერთან და აცვლევინებს სიმბარათს. დისტანციურად ხდებოდა მსგავსი სერვისები, როგორც კი შეცვლიდნენ ამ სიმბარათს, ამის შემდგომ თქვენს თანხებზე მარტივად ექნებოდათ წვდომა და გაჰქონდათ ბირჟებიდან თანხები. ეს განვიხილეთ 2020-ის კონტექსტში, როდესაც 2018 წელს თინეიჯერმა რამოდენიმე მილიონი მოპარა ერთ-ერთ კრიპტო ჰოლდერს, კრიპტო ვეილს ბირჟიდან. და რაც შეეხება იგივე სიახლე, ახლა განვიხილოთ FTX-ის კონტექსტში. FTX-ზე თავდასხმა ამ კუთხით მოხდა, FTX-ის ანგარიშებზე თავდასხმა ამ კუთხით მოხდა 2021 წელს. აქვე დადიოდა ჭორები, რომ ისევ შეიძლება სემ ბენკმენის მიერ გაკეთებული ყოფილიყო ეს, მაგრამ როგორც ირკვევა, ბრალი დასდეს სამ პიროვნებას, რომელიც პირდაპირ კავშირში საერთოდ არ არის არც Alameda Research-თან, არც FTX-თან და ამ კუთხით დაიწყო გამოძიება. 400 მილიონზე არის აქ საუბარი და ისევ და ისევ საქართველოში, როგორც ვიცი, მსგავსი პრაქტიკა არ გვაქვს, მაგრამ ვინც საზღვარგარეთიდან გვიყურებთ, ძალიან გთხოვთ, რომ როდესაც ბირჟაზე რეგისტრირდებით, დამატებითი აუთენტიფიკაციის გავლა არ დაგავიწყდეთ. შეიძლება ის იყოს email აუთენტიფიკაცია, ასევე გენერატორი, კოდის გენერატორი, რომელიც Google Authenticator-ში შეგიძლიათ ჩაწეროთ, მაგრამ არ დაგავიწყდეთ ასევე ის სიმბოლოები, რაც გაქვთ მან ჩაწერილი. მოგლედ, რაც უფრო მეტრ ასე თავდაცვის საშუალებას გთავაზობთ ცენტრალიზებული ბირჟა, თითქმის ყველას უნდა დაეთანხმოთ, რომ აირიდოთ ის რისკები, რაც ცენტრალიზებულ ბირჟებს ისედაც აქვთ, და პლუს ის რისკები პრინციპში, რაც ჩანს, რაც იკვეთებოდა ადრე, მხოლოდ საქართველოს მაგალითზე არ ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, და ესეც გასათვალისწინებელი ამბავია. აქვე არ უნდა დაგვავიწყდეს ის ფაქტი, რომ პრინციპში FTX-თან მიმართებაში ხდება თანხების დაბრუნება. ვნახოთ, ეს პროცესი რამდენ ხანს გაგრძელდება. თქვენ გახსოვთ ალბათ რამოდენიმე თვის წინ ის ეკაუნტებს ევროპაში დარეგისტრირებულ მომხმარებლებმა შეაქვს ეს გარკვეული განაცხადი და ნელ-ნელა ელოდებიან თანხებს დაბრუნებას. ნახოთ, ეს ყველაფერი რა დროს წაიღებს. რაც შეეხება მეორე სიახლეს, მეორე სიახლე არის სხვათაშორის ახალ ბირჟაზე, რომლის სტრუქტურაც ძალიან გამიკვირდა, მინდა გითხრათ. ქვია Cube.exchange, ახლა გამოჩნდება ეკრანზე თქვენთან, ერთ კუთხეში ჩანს. Cube.exchange-მა საკმაოდ დიდი თანხები შეაგროვა. ცენტრალიზებული ბირჟა არის, რომელიც ამბობს, რომ თქვენი ვაჭრობები არის განხორციელებული უშუალოდ ბლოკჩეინზე, ანუ ეს რას გულისხმობს, რაღაც ერთ საერთო ვოლეტზე კი არ არის მოთავსებული თანხა, არამედ კონკრეტული user-ი, ასე ვთქვათ, ფლობს wallets, საფულეს და ამ საფულიდან ხდება ვაჭრობა. ამის გამარტივების ფორმა არის პრინციპში ეს ცენტრალიზებული ბირჟა. სხვათაშორის გავიარე ვერიფიკაცია და როდესაც დავრეგისტრირდი, უკვე private key-ც მქონდა. რამდენად სანდო არის ეს ყველაფერი, ამას დრო გვიჩვენებს. ჯერჯერობით ახლები არიან ბაზარზე, ასევე სავაჭროდ ესეთ ბირჟებზე, რა თქმა უნდა, თავი უნდა შეიკავოთ. უბრალოდ მე გამოვცადე და ვტესტე, თუ რამდენად მარტივი იყო ეს პროცედურები. დიდი დრო არ წავრთმევია, KYC-ც გავიარე. ბევრმა შეიძლება იკითხოს, რომ რაში გვჭირდება მსგავსი ცენტრალიზებული ბირჟა.
არ ვიცი, ვერ გეტყვით, თუ არ ვწდები, სოლანას ყოფილი თანადამფუძნებელი არის ასევე CEO ამ კომპანიის და ვნახოთ როგორ განვითარდება ამ ბირჟასთან მიმართებაში მოვლენები. ასევე ჰიბრიდს თუ ვნახავთ პრინციპში ცენტრალიზებული და დეცენტრალიზებული ბირჟის, ნუ ცენტრალიზებული ნაწილიდან რა თქმა უნდა KYC-ის ნაწილი გვექნება, სადაც თქვენი პირადობით იდენტიფიცირებას აკეთებთ თქვენი თავისას, რაც პრინციპში დეცენტრალიზებულ ბირჟების მომხარებლების ნაწილს არ სურთ, რა თქმა უნდა, ბუნებრივი არის ესეც, რომ არ სურდეთ. მაგრამ დეცენტრალიზებულ ბირჟებზე უფრო მეტად მომრავლდნენ ის ადამიანები, რომლებიც არენდობიან ზოგადად ცენტრალიზებულ ბირჟებს და სწორედ აი ამის ჰიბრიდი, ნახოთ რა იქნება. თუმცა მე არ მჯერა, რომ რაღაცა უკანა გასასვლელი კარი შეიძლება არ არსებობდეს, ან მეც ასგეთყვით, მსგავსი პროდუქტის კონკურენტი უფრო კარგი, ერთ-ორ წელიწადში თუ ვიხილავთ, ძალიან კარგი იქნება. დეცენტრალიზებული ბირჟა შეიძლება აღმოჩნდეს, პლუს შეიძლება გადაავადონ KYC-ის დაშვება ამ ბირჟებზეც, ვნახოთ. მაგრამ ფაქტია, როგორც განვითარება ხდებოდა პირობითად სმარტფონების კუთხით, რომ მქონდა პატარა ეკრანი, შემდგომ მქონდა ნოუთბუქები ან პლანშეტები დიდი ეკრანით და ნელ-ნელა ტაბლეტებით მიუახლოვდნენ და შემდგომ მობილურების ზომაც გაიზარდა და ტაბლეტების მომხმარება შემცირდა. დაახლოებით შეიძლება მსგავსი მოძრაობები ვიხილოთ, შეგვიძლია თქვენ ცენტრალიზებული და დეცენტრალიზებული ბირჟა წარმოიდგინოთ და ამ მიახლოების პროცესში ვინ რა კომპრომისზე წავა, ბუნებრივია მიმართულების მიხედვით, ან ვინ გადაიბირებს საბოლოო ჯამში მომხმარებელს. მაგრამ ფაქტი არის, FTX-ის კოლაფსის შემდგომ თქვენ შეგიძლიათ ანალიტიკებით ნახოთ და ამაზე ავთო და ლუკა საუბრობდნენ პრინციპში გადაცემაში, რომ ბირჟებზე ზოგადად ბიტკოინის ვაჭრობა და მსგავსი აქტივების ვაჭრობა ჩვენ შეგვიძლია ჩარტებზე განვიხილოთ, ნელ-ნელა არის შეცირებული. მე ცენტრალიზებულ ბირჟებზე მაქვს საუბარი, დაველოდოთ ამ კუთხით რა იქნება. ეხლა რაც შეეხება მესამე სიახლეს და მესამე სიახლეც სხვათა შორის ეხება ბირჟას, რომელიც არც თუ ისე კიდევ კარგი, რომ არც თუ ისე პოპულარული არის ჩვენთან პრინციპში. OPNX-ი არის ესეთი ბირჟა, რომელსაც პრობლემები ჰქონდა შემოდგომაზე, ძირითადად შეიქმნა იმისთვის, რომ FTX-ის მიერ დაზარალებულ ადამიანებს ევაჭრათ აქ და შემდგომში მოხდებოდა თანხების განაწილება პრინციპში ამ ვაჭრობით, ან შეიძლება რაღაც შეთანხმებები და ერთდროულად შედეგადაც კონკრეტულ აკაუნტებს დაუბრუნდათ თანხა. ასევე ჰქონდათ მათ და როდესაც ბირჟებზე ვსაუბრობთ და ბირჟების კოინებზე ვსაუბრობთ, ეგრევე უნდა დავფიქრდეთ საერთოდ, ჭირდება თუ არა ბირჟას ეს კოინი, რაში ჭირდება, თუ ეს კოინი იმიტომ უნდა დაჰოლდოთ, რომ პირობითად ვაჭრობაში საკომისიო ნული ჰქონდეთ, ან ტექნოლოგიურად ეს არაფერს არ წყვეტს, ხელოვნურ ლიკვიდურობას გაქმევინებენ კოინზე, რომელსაც ფაქტობრივად არანაირი ტოკენზე უკაცრავად, კოინსაც ვერ დავარქვებთ ამას, ტოკენზე, რომელსაც ფაქტობრივად არანაირი ღირებულება არ აქვს და არანაირ პრობლემას არ აგვარებს, როგორც FTX-ის ამბავში იყო და ასევე სხვა კოინებზე, რომლებიც არიან პრინციპში ახლა ბირჟებზე და სხვათა შორის ერთ-ერთი დაღმასვლის დროს, თუნდაც OPNX-ის კოინი და ამაზე გამოძიება დავიწყეთ თქვენს და არ ვიცი რა როგორ მოხდება მაგ ამბავში, მაგრამ OKB თუ არ ვწდები ამ კოინმა 50% დაიყო. მოკლედ ამ ბირჟაზე თუ ვინმე ხართ დარეგისტრირებული ჩვენი მაყურებლებიდან, 14 თებერვალამდე გაქვთ ვადა, რომ გაიტანოთ ნებისმიერი თანხები. ასევე ამ ბირჟასთან დაკავშირებით თუ არ ვწდები OP კოინი იყო, რომელსაც ძალკე შეექმნა პრობლემა და შემოდგომაზე 2023-ის შემოდგომაზე თუ არ ვწდები სექტემბერი იყო, როდესაც თანადამფუძნებელი, ერთ-ერთი თანადამფუძნებელი დაიჭირეს, OX უკაცრავად, OX ტოკენი არის, ერთ-ერთი თანადამფუძნებელი დაიჭირეს, რომელმაც 1 მილიონი დოლარის ოდენობის ეს კოინი გაყიდა ფაქტობრივად და თავისი პროექტი გაწირა დაღმასვლისთვის ამ კოინის ჩარტით. თქვენ შეგიძლიათ იხილოთ და ესევე თუ გაინტერესებთ ეს სიახლე უფრო დეტალურად, შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ Twitter გვერდზე ეს სტატია, ასევე სრიერო კაპიტალთანაც კავშირი არის ამ ყველაფერში. მოკლედ, რისი თქმა მინდა, როდესაც ბირჟაზე შედიხართ,
ამავალ წეტილი რა არის? ჩემთვის ყოველ შემთხვევაში მე ბირჟისთვის ვიყანებ. მე ბირჟას ვიყანებ იმისთვის, რომ განვახორციელო ვაჭრობა. შემდგომ, როდესაც ჩემი ვაჭრობა დასრულებულია და რაღაც თანხები უნდა გადავიტანო, ან რაღაც კოინები, ტოკენები უნდა შევინახო, აუცილებლად მიმართავ იმ გზას, რომელსაც ქვია საფულეზე შენახვა. აქაც სხვა რისკები არსებობს, სხვა სახის რისკები, თუმცა კიდევ ერთხელ ცენტრალიზებულ ბირჟებზე თანხების შენახვა არ არის რეკომენდირებული, რადგან ეს სავაჭრო პლატფორმა არის ბირჟა, შეიძლება შემოგთავაზონ ძალიან კარგი პროდუქტები, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს პროცესები იწერება, შეიძლება კომენტარებში დაწეროთ ვიღაცამ, რომ აი MTGOX-ის დაზარალებულ ადამიანებს, ან FTX-ის მიერ დაზარალებულ ადამიანებს უბრუნებენ თანხებს. სხვადასხვა FTX-ის განცხადება, თუ არ ცდები თანხებთან დაკავშირებით, იყო ის, რომ დაუბრუნებენ დოლარის ეკვივალენტურს, ესეთი განცხადება შემხვდა და კომენტარებში დაწერეთ თქვენს თუ შეგხვდათ, დაუბრუნებენ დოლარის ეკვივალენტურ თანხებს ან კოინებს ალოკაციაში, არ ვიცი ზუსტად, როდესაც 17000 დოლარზე იყო ბიტკოინი. ან წარმოიდგინეთ, მაშინ ზოგადად ბიტკოინის გარდა სხვა ბაზარს რა სჭირდა და დოლარის ეკვივალენტურს დაგიბრუნეს ეს. FTX პრობლემა არ ექნება, პირდაპირ რომ გითხრათ, ალამე და სულ რომ ნახევარი ან მეოთხედი თქვენი თანხები შეენახა, ეხლა bull market-ი ისეთ ფაზაშია, მხოლოდ სოლანაც რომ ავიღოთ და სოლანაც შეხოთაშორის კრიპტობაში, მიშკამაც ისაუბრა ერთ-ერთ საინტერესო თეორიაზე. ფაქტობრივად ამის პრობლემა არ იქნება, ესეც ძალკე დავისაგანი გახდება, შეიძლება ბევრს ურჩევნია, რა თქმა უნდა, სულ არაფერს რაღაცის დაბრუნება, მაგრამ ბირჟები ამ ყველაფერზე მიდიან, დაზღვეულები არ ხართ არაფრით, უბრალოდ სავაჭროთ კიდევ ერთხელ, როგორც წინა სიახლეზე ვთქვი, პრინციპში დეცენტრალიზებული ბირჟები არ ქთავაზობენ რაღაც ისეთ ჩარჩოებს, სადაც თქვენ უსაფრთხოდ შეიძლება იგრძნოთ თავი, და ამაზე წინა გადაცემაში საუბრობდი და რამდენიმე გადაცემისთვის საუბრობდი, ასევე ჯგუფში დავწერე, რომ ფაქტობრივად ტვიტერზე გამომრავლდა ის რეკლამები, აი ზუსტად დავაფიქსირე და მე ჩაგიგდებთ ჯგუფში, 10 ერთი და იგივე რეკლამა, რომელიც ეთერიუმს ეხებოდა, სხვადასხვა სხვადასხვა აკაუნტით იყო გაკეთებული, იმ პოსტსაც არ ეხება, ეს სხვა არის, როდესაც შეგიძლიათ რაღაც აკომისიების დაბრუნება, ნუ ნონსენსი, არ ვიცი ამდენი რეპორტი შემდგომ ტვიტერი როგორ ტოვებს ერთი და იგივე ინფორმაციას. ასევე მეცაც გეტყვით YouTube-ზე, YouTube-ზე ვნახე რეკლამები, როდესაც არის YouTube-ზე, ხედავ რამოდენიმე ვიდეოს, სადაც იქ ილონ მასკი საუბრობს რაღაცას, თვითონ რაღაცას ათამაშებს, იქ სოლანს დამფუძნებელი საუბრობს რაღაცას, აშკარად ეტყობა, რომ ხელოვნური ინტელექტის მიერ დაგენერირებული ვიდეოა, მაგრამ მოსახლეობის რაღაც ნაწილი, პოპულაციის ადამიანების რაღაცა ნაწილი პრინციპში ამ ყველაფერს მარტივად უსმენს, რადგან ტესლა მედიიდან გამომდინარე, როდესაც ვიღაცა გეუბნებათ, რომ აქ შეიძლება მარტივად იშოვოთ ფული ერთ-ორ დღეში, ბუნებრივია ესეთ რაღაცები უფრო მიმზიდველია სამწუხაროდ. თან ყველაზე ცუდი ის არის, რომ კრიპტო ბირჟებს, კრიპტო ზოგადად ამ ინდუსტრიას სახელი აქ ესე განთქმული, რომ აქ შეიძლება რაღაც თანხა ჩადო და ასჯერ შეიძლება გამრავლდეს. ეს ისტორიები სიმართლეა, ვიღაც შემოდის ამ ინდუსტრიაში, ახალი არის, მსგავს განცხადებას ხედავს სხვა ადამიანებისგან, რომლებსაც საერთოდ კავშირი არ აქვთ კრიპტოსთან და უბრალოდ კრიპტო გადარიცხვებს იყენებენ და ჩვეულებრივი პირამიდა არის. ამ ინფორმაციას კრავს, არავის არაფერს არ ეკითხება და საბოლოო ჯამში უშვებს შეცდომას. ამიტომ არის, როდესაც ვინმე მეგობარი თუ ყავთ, ვისაც აინტერესებს ზოგადად კრიპტო და რაღაც კითხვებს სვამს, აუცილებლად გადმოამისამართეთ ჩვენ ჯგუფში, დასვით ნებისმიერი შეკითხვა, ასევე ვისაც თქვენი სახელი და გვარით არ გინდათ შეკითხვის დასმა, დასვით ანონიმურად, არ არის საჭირო ფეიქ აკაუნტების შექმნა, ანონიმურად დასვით, კომენტარსაც ანონიმურად დაწერთ და მიიღებთ იმ შეკითხვებზე პასუხს, რაც არის მნიშვნელოვანი თქვენთვის, პრინციპში თქვენი ფინანსური თავისუფლებისთვის და თქვენი რომ გაუფრთხილდეთ ასევე თქვენს ფინანსებს, რადგან კრიპტოში და ზოგადად რაც უფრო დეცენტრალიზებული იქნება სამყარო, მით უფრო პევრი პასუხისგებლობა გადმოდის თქვენსკენ და ამ პასუხისგებლობას როგორ გაუკლავდეთ და როგორ ვიოპერიროთ უფრო მარტივად, ჩვენ ამაში დაგეხმარებით. ეხლა რაც შეეხება მეოთხე სიახლეს, მეოთხე სიახლე არის რუბრიკიდან სიახლე წარსულიდან, ესე დავარქვი და ზუსტად კიდევ ერთხელ თუ ვინმე ამ რუბრიკას პირველად უყურებთ, 4 ზუსტად 4 წლის წინანდელ სიახლეებს განვიხილავ. დღეებს შეიძლება დამთხოვა არ ქონდეს. 2020 წლის 8 თებერვალს
არის ესეთ სტატია, რომ Coinbase-ის საუბრობს 93 დღეში, ესე იგი ციფრული ოქროს სტანდარტს მიუახლოვდება ბიტკოინს. 93 დღე, იმიტომ არის აღებული, რომ თებერვლიდან ათვლა კონდათ ზოგადად ჰალვინგის შემდგომ პერიოდზე ესეთი მოლოდინები იყო 2020-ის თებერვლის შემდგომ და 2020-ის მარტის დასაწყისში. კი გახსოვთ, რა დაატყდა კაცობრიობას თავს კოვიდის სახით და რა ისტერია ატყდა ამ მიმართულებით ასევე კრიპტო ინდუსტრიაშიც და მარტის დაღმასვლაც. გახსოვთ, მოკლედ რის თქმა მინდა, Coinbase-ი ამ პერიოდიდანვე ამზადებდა ნიადაგს და ნელ-ნელა თუ აკვირდებით 2020-ის სიახლეებს, ძალიან ბევრ წყაროს ვერ ნახავთ. შედარება არ არის იმ წყაროების ოდენობასთან, რაც გვაქვს ახლა, მაგრამ ფასთან მიმართებაშიც ეს სხვაობაც შანს მონებრია, რომ ნახოთ თქვენ 4 წლის წინანდელი ფასი და ახლანდელი ფასი თუნდაც ბიტკოინის. საგრძნობლად გაზრდილია ეს ყველაფერი და ეს მიუთითებს რაზე, ნახეთ და რატომ მომწონს ეს რუბრიკა მე პირადად. ვადევნებ ხოლმე თვალს, თუ რა ხდებოდა მე მაინც ბიტკოინის და ზოგადად კრიპტო ბაზრის, კრიპტო ინდუსტრიის, ასე ვთქვათ, ციკლურობის მჯერა ჯერჯერობით, სანამ გამოყენებადი არ იქნება კრიპტო ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში კრიპტოს არავინ არ ვიყენებთ, სამწუხარო ეს რეალობა გვაქვს. რაღაც პროცენტი იყენებს, მაგრამ დიდი 10%-ის კი მოსახლეობის ესე არ იყენებს. ეს სიახლეები და ზოგადად ეს ტენდენციები გააცდილებთ რაღაც ჩვენებას, თუ საიტკენ მიდის ბაზარი. ბევრი ანალიტიკა არსებობს იმის, რომ როდესაც YouTube-ების გამომწერები ეზრდებათ კრიპტო ინფლუენსერებს, Facebook გამომწერები ეზრდებათ კრიპტო ინფლუენსერებს, მაშინ იზრდება ფასი, ფასის ზრდასთან შემჭიდროებულია ეს ყველაფერი და ამიტომაც ვამბობდით ჩვენ თითქმის მთლიან bear market-ზე, რომ ეხლა უნდა ისწავლოთ თქვენ, არაფერს არ უნდა შეგეშინდეთ სამომავლოდ და ნამდვილად ეს ყველაფერი ახდა, ჯერჯერობით ახდენილია ბევრისთვის, 10x-ი, 20x-ი უკვე დაფიქსირებულია, მაგრამ ის პრობლემა, რა პრობლემაზეც საუბრობდით წლის ბოლოს გადაცემაში და ასევე კრიპტობაშიც განვიხილეთ, რომელიც YouTube-ზე გადის, კრიპტობაში ვისაუბრეთ იმაზე, რომ სამწუხაროდ, როდესაც იზრდება თანხები, ჩვენ დაფიქსირების შეიძლება შესყიდვის კულტურა კონდეს და შესყიდვის კულტურა bear market-ში უფრო მარტივი არის, თუმცა იქაც ზოგიერთი ტრეიდერი ეძებს იმ დიაპაზონს და მეც მათ შორის, რომ რაც შეიძლება უფრო კარფაში მოხდეს ამა თუ იმ კოინის შესყიდვა, მაგრამ მოგებას დაფიქსირებასთან დაკავშირებით მაქვს სერიოზული პრობლემა და როგორც ვიცი ძალიან ბევრ მომხმარებელს, ამიტომ თქვენ უნდა გქონდეთ გაწერილი სტრატეგია და ამასაც შეიძლება ერთი გადაცემა დაუთმოთ ან კრიპტო ბაზრის, ან კრიპტო ბაზის ფორმატში, სადაც პრინციპში ყველანი ერთად განვიხილავთ ჩვენ სტრატეგიებს და გავცვალოთ ეს სტრატეგიები. მოკლედ, სიახლეების ნაწილში ეს იყო. ეხლა გადავიდეთ, თუ რა ხდება ბიტკოინის თავს. ეკრანზე გამოგიჩნდებათ ბიტკოინის ჩარტი და როგორც საუბრობდი პრინციპში. და რა საუბრობდი, ესეც განვიხილავთ. მოკლედ, აქ მახსოვს ამ დიაპაზონებს ვავლებდით იმისთვის, რომ განგვეხილა ის ნორმალური დიაპაზონი, რა ნორმალურ დიაპაზონშიც ბიტკოინი მოძრაობს ამ კონკრეტულ პერიოდში. ასევე გადახრა, ეგრეთ წოდებული დევიაცია, შეგიძლიათ ეს ნახოთ, ეს ტერმინიც არის ტრეიდერებში ცნობილი, გახლავთ ეს მონაკვეთი და ზევით გვაქვს ძველი მონაკვეთი. აქვე ჩვენთვის საინტერესოა და შეიძლება ბევრმა მითხრათ, რომ ეს დიაპაზონი უკვე დატესტილია, მეახლობით ეს დიაპაზონი დატესტილია, ჩემთვის ამ დიაპაზონის გამოცდა და ხელახლა დატესტვაში ამას გულისდობ, ხელახლა ამ ფაზების შესყიდვა, გაყიდვის წნევის გაზომვა არ არის დასრულებული ბიტკოინთან მიმართებაში. ასევე თუ დააკვირდებით, ბიტკოინის დომინაცია იმატებს მიუხედავად ფასის კლებისა, რაც მე მამშვიდებს და თქვენს ამ კუთხით მშვიდად უნდა იყოთ, რადგან რაც უფრო მეტად მოიმატებს ბიტკოინის დომინაცია ამ პერიოდში, მით უფრო მეტი პოტენციალი აქვთ ალტკოინებს, რომ დააფიქსირონ ეგრეთ წოდებული ბევრი იქსები. აქ ახლა რომელი ალტკოინი რას დააფიქსირებს, ამაზე ვერან ვერ გეტყვით, ვერაფერს, თუმცა ბაზრის კაპიტალიზაციის გათვალისწინებით და ასევე ინფლაციის გათვალისწინებით ამა თუ იმ ეკოსისტემაში თქვენ მიახლოებითი მაჩვენებელი შეიძლება დათვალოთ და ეს მიახლოებითი მაჩვენებელი ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ბევრ პროექტთან მიმართებაში თუ არ მიუახლოვდება იმ all time high-ებს, ან 50% დაბლა იქნება, ანუ bear market-ში, კლების ბაზარზე რაღაც პრობლემა იყო,
ამ პროექტში ამ პრობლემას აგვარებდნენ იმით, რომ ძალიან ბევრ coins გასცემდნენ და stake-ების შედეგად მაღალი იყო პროცენტი, აი შეიძლება airdrop-ები იყო ერთ-ერთი საშუალება. ეს ჩემთვის პირადად პროექტი, როდესაც მხოლოდ ამ კუთხით იტოვებს მოხარებას, არაფერს არ ნიშნავს და კარგს არაფერს არ ნიშნავს ჩემთვის. ამ კუთხითაც შეხედეთ პროექტებს. მოკლედ, რაც შეეხება უშუალოდ ბიტკოინის ფასს, ჯერჯერობით რაღაც დასკვნების გაკეთება, რომ შო მორჩა, დაიწეს და უკვე ქვედა დიაპაზონი და ამ დიაპაზონის შემდგომ ავდივარ პირდაპირ $58,000-მდე, ჩემთვის ჯერჯერობით ეს სურათი არ ჩანს. ფედერალურ რეზერვების გადაწყვეტილება დაიდო თუ არ ვცდები 2 დღის წინ, 4 შაბათს, როდესაც საპროცენტო გამაკვეთი დატოვა ეს იგივე და ამაზეც ვისაუბრებ შემდგომ. ამ შემთხვევაში პატარა მოძრაობები ხილეთ, თუმცა როდესაც საპროცენტო განაკვეთზე არის საუბარი, ჯერ ფიქსირდება პროცენტი, ამბობენ რჩება თუ არა და შემდგომ დაახლოებით 9 საათში ჩვენი დროით 11 საათის მერ 12-ის ნახევარზე არის პრეს კონფერენცია. ამ პრეს კონფერენციაზე იხსნება ის დეტალები, თუ რატო დატოვეს, რატო შეამცირეს, ან რატო გაზარდა საპროცენტო განაკვეთი და ეს კონფერენციები უფრო მნიშვნელოვანი და იქდასმული კი შეკითხვები, ვიდრე ამ საპროცენტო განაკვეთის გაჟღერო. მოკლედ, უშუალოდ ბიტკოინზე ეს არაფერი არ ჩანს. თქვენთან ერთად გადავამოწმოთ ასევე დომინაცია და ვნახოთ დომინაციის კუთხით რა ხდება. აი დღეს დაფიქსირდა კლება, რასაც ხედავ აქ, ასევე ბიტკოინში ერთ საინტერესო რამ შეგვიძლია განვიხილოთ, ისევ დავაფონდეთ. ჩემთვის კარგი იქნება, თუ ამ დიაპაზონს არ გავცდებით, სანამ არ დაიწყება ის bull market-ი. რა bull market-საც მე ველოდები, ჩემთვის bull market-ი არის, ну, კლასიკურად bull market-ი, ან ციკლის 4-წლიანი ციკლის bull market-ი არის ის პერიოდი, როდესაც ხდება პანიკური შესყიდვები და შეიძლება ბევრს გაგკვირდეთ, მაგრამ პანიკურ შესყიდვებს და პარაბოლურ მოძრაობას, პარაბოლურ მოძრაობასაც ახსნე, როდესაც წინა კვირასთან შედარებით შემდგომი კვირები, ან თვეები, ან დღეები უფრო მეტი მატებით ხასიათდება ეს ბიტკოინს ეხება. მარტო ამ შემთხვევაში ბიტკოინის ციკლზე ვსაუბრობთ და კითხვები გიჩნდებათ, რომ აი რატო იმატებს ეს კოინი, ის კოინი რა არის, ბიტკოინის თავს რა ხდება, ვერ ხვდებით საერთოდ რომელი კოინი შეიძლება, აი ეს რატო გავყიდე თავის დროზე და აქ იწყება პანიკა და შეიძლება ძალიან ბევრი რაღაც იყიდოთ და ბაზარი ესე იწყებს აღმასვლას ამ პერიოდზე. მაქვს საუბარი აქვე ისევ გადავამოწმოთ ერთ რაღაც ჩვენებამ მინდა თქვენთვის. ეს დიაპაზონი არ იყო და ამ შემთხვევაში Binance-ის ინფორმაცია არის, ანუ Binance-ზე ვაჭრობის ინფორმაცია აქ არის. აქ უხეშად მოგვცემს ინფორმაციას პრინციპში ეს და ჩვენ შეგვიძლია ნახოთ რა. რა დიაპაზონები და რა ფასები იყო კონტროლის ზონის მხრივ. საინტერესო, ნათლად ჩანს პრინციპში წყალგამყოფი და ახლობით უახლოვდება იმ დიაპაზონებს, რაც არის აქ მონიშნული. თქვენ ხედავთ აქ ჩრდილებს, სადაც შესყიდვები და გაყიდვები სწრაფად ხდება. აი ეს დიაპაზონი არის კონტროლის ზონის კუთხით საინტერესო, ძალიან ბევრი ტრეიდერი შვება რას. მიუახლოვდებით ამ წერტილს, ნელ-ნელა აყენებენ შორტ პოზიციებს, დავალიქსებით რა თქმა უნდა, რადგან ნახეთ PR market-ზე თქვენ შეიძლება შეჩეული იყავით 10x, 20x, ამ შემთხვევაში x-ების რაოდენობა ჩემი აზრით ეს არაფინანსური რჩევა უნდა შემცირდეს, რადგან ბაზარი უფრო ვოლატილური ხდება. რა თქმა უნდა, ბიტკოინზე შეიძლება ისეთი ვოლატილურობა არ მიხილოთ, როგორც მაგალითად სხვა ისეთ coin-ებზე ან token-ებზე, რომელსაც მცირე ბაზრის კაპიტალიზაცია აქვს, თუმცა ეს ფაქტიც აღსანიშნავია. მოკლედ, დომინაციას გადავხედეთ და ერთადერთი რისი შემოწმებაც დომინაცია არ შემობრუნებულა, კლების ტენდენციაში, სერიოზულ კლების ტენდენციაში არ ვართ, პირიქით სერიოზულ წინააღმდეგობას ვუბრუნდებით ნელ-ნელა. ისევ კვირის შრილში თუ გადავხედავთ ამ ყველაფერს და რამოდენიმე თვის წინ მე გეუბნებოდით, ბაზრის შემოტრიალება დომინაციის კუთხით იქნება აი ეს დიაპაზონი, აქაც არის გავლებული. ამ დიაპაზონს თქვენთან ერთად დააკვირდები, შავა დავნიშნოთ ეს. აქაც x-ი მომნიშნოთ ცოტა აქეთ მხარეზე და დავაკვირდეთ. ჩემთვის იდეალური იქნება დავაკვირდეთ 60%-იან ნიშნულს, რაც ძალიან კარგი არის, მაგრამ ამ ნიშნულსაც დავჯერდები, რადგან პრინციპში მეორე ტალღა, როდესაც ქონდა 20-21-ის ნოემბერში, დავაკვირდეთ 20-21-ის ნოემბერს, პრინციპში დომინაცია უფრო დაბალა ჩამოვიდა, ბიტკოინის ფასიც გაიზარდა და აი ამ შემთხვევაში უკვე იყო ბუმი ნოემბერში სხვადასხვა პროექტებში და 20-21-ის
ნოემბრის სიახლეებს თუ დააკვირდებით, ფაქტობრივად ბიტკოინზე არავინ საუბრობდა, ბიტკოინზე საუბრობდნენ მხოლოდ ფასის ჩრდილში მიუახლოვდა, გაცდა 60,000, მიუახლოვდა 70,000, ზოგიერთ ბირჟაზე 70,000 დაფიქსირდა და მორჩა. ამის იქით საუბარი ამ კუთხით არ ყოფილა და ასევე შევაფასოთ ფედერალური რეზერვების პოტენციური გადაწყვეტილება 20 მარტს. 20 მარტამდე ჯერ ადრე არის, მაგრამ 65% არის ალბათობა იმის, რომ საპროცენტო განაკვეთი დარჩეს იგივე. ასევე კომენტარები, კომენტარს რაც შეეხება 4 შაბათის შემდგომ თუ რა კომენტარები დაიდო ამ შეხვედრასთან დაკავშირებით იყო ის, რომ დატოვებენ საპროცენტო განაკვეთს იგივეს მანამ სანამ ის მაჩვენებლები, რა მაჩვენებლებიც ინფლაციის მაჩვენებელზე არის აქ საუბარი, არ დასტაბილურდება, მანამდე შეიძლება დავტოვონ იგივე საპროცენტო განაკვეთი და კლებაზე ჯერჯერობით ადრეა საუბარი. იქვე კითხვა იყო დასმული შემთხვევით, ხომ არ მოუვიდათ მათ ძალიან დიდი ზრდები და საპროცენტო განაკვეთი და ამის გამო უჭირთ? ამაზე უარი იყო, რა თქმა უნდა, პასუხი. როგორც ყოველთვის, მათ ყველაფერი ჩვენზე უკეთ იციან. ეხლა შევეცდები თუ არის, ვნახო კომენტარები და შემდგომ პარასკევია და შაბათის მოდის, თქვენ თვლად კრიპტოს არ უნდა დააკვირდეთ შაბათკვირა, უნდა დაისვენოთ, ნახავ თუ არის რამე კომენტარები. მე არ მიჩანს ტექნიკურად, თუ არ ვცდები, არანაირი კომენტარი არ არის. მოკლედ შევაჯამოთ ეხლა გადაცემა. გადაცემის პირველ ნაწილში მიმოვიხილეს სიახლეები, თუ რა ხდება ზოგადად ბირჟების კუთხით და ძირითადად ისეთ ბირჟებზე ვისაუბრეთ, რომელიც არც თუ ისე პოპულარულია, მაგრამ ეს არაპოპულარული ბირჟები და აქვე ემორის ტესტნეტიც არსებობს უკვე და ემორზე ცოტაშორის ვაჭრობა არის ჩაშვებული, რაზეც დიდი ამბები იყო ატეხილი. თქვენ შეგიძლიათ ასევე coin market cap-ზე ნახოთ ეს რეიტინგი, შევეხეთ ბირჟებს ძირითად შემთხვევაში. ასევე განვიხილეს სიახლე, სადაც 20-ის 8 თებერვალს იყო საუბარი ბიტკოინის ფასის ანალიზი Coinbase-ის კუთხით განხილული. მეორე ნაწილში მოკლედ გადავხედეთ ბაზარს და მესამე ნაწილში არარსებულ კითხვებს უპასუხეთ. შაბათკვირას არ უნდა ივაჭროთ, შაბათკვირას კრიპტოს უნდა დაანებოთ თავი და კრიპტობაზარი ორ შაბათამდე გემშვიდობებით დროებით. Cargado.